გამოცდილება, ასევე ფაქტია, რომ თქვენი პროექტები კარგი იყო, იმიტომ რომ თქვა კონკურს პრობლემური უბნები ის ადგილები, სადაც ეს გაიგეთ, რომ თქვენი ყავით ასეთი ვინ გაიმარჯვა? ჩვენმა ფონდმა ჯერ კიდევ თებერვალში გამოაცხადა კონკურსი წინასაარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად და საარჩევნო პროცესების უფრო გამჭვირვალების შესაწყობად. ძირითადი მიზანი იყო არასამთავრობოების გააქტიურება და დაფინანსება იმისთვის, რომ საერთოდ უკეთესად ჩატარდეს, ასე ვთქვათ, წელს არჩევნები, ვიდრე როდესმე ჩატარებულა. ფონდის მიერ მიღებულ თანხას გამოვიყენებთ იმაში, რომ ჩვენ განვახორციელებთ არჩევნების დღის დაკვირვებას 12 საარჩევნო ოლქში, ეს იქნება 10 საარჩევნო ოლქი თბილისის ტერიტორიაზე და ასევე ქუთაისში და ბათუმში. ჩვენ ეს რეგიონები შევარჩიეთ იმის გათვალისწინებით, რომ ყველაზე დიდი კონკურსი და კონკურენცია კონკურენტებს შორის არის სწორედ ამ თვითმმართველ ქალაქებში. ჩვენ ამ პროექტში ვაპირებთ ეგრეთ წოდებულ სპეცუბნებზე არჩევნების დღეს დაკვირვებას. სპეცუბნებში შედიან თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს გასამხედროებული ნაწილები. პრობლემები ძალიან ბევრია. პირველ რიგში ის, რომ გარკვეულწილად ხდება ბრძანების საფუძველზე მათი საარჩევნო უბნებთან მიყვანა, საარჩევნო ყუთთან მიყვანა და ჩვეულებრივი არჩევნებისგან განსხვავებით აქ უფრო, ასე ვთქვათ, დისციპლინებულად ხდება ხმის მიცემა. წლების მანძილზე იყო პრობლემები საარჩევნო უფლებების შელახვასთან დაკავშირებით.